სქესობრივი ცხოვრების ყველა ასპექტი, რომელიც საზოგადოების ზრდასრულმა წევრებმა უნდა იცოდნენ. Табуირებული თემების საჯარო განხილვა. კომპეტენტური პასუხები, რომელიც თქვენს აქტუალურ შეკითხვებს მოყვება. რადიო იმედის ახალი ток-შოუ უფროსებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მაშანიასთან ერთად. 16 წლამდე ასაკის მოზარდებისთვის გადაცემის მოსმენა რეკომენდებული არ არის. Მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებს აღამომშვიდობის სამშაბათია და კვლავაც რადიო იმედის პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას გადაცემა სახელწოდებით აკრძალული ხილი. მე გახლავართ დაფნა ამ პროექტის წამყვანი, ისევე როგორც არაერთი პროექტისა რადიო იმედის ღამის ეთერში. არ ვიცი რატომ აინდა მე ღამის ეთერში დილის გადაცემების დიდხანს მიმყავდა და შუა დღესაც, მაგრამ ბოლო წლებია რაღაც შემომრჩა და შემომრჩა ეს კლიშე, რომ დაფნა არის ღამის გადაცემების წამყვანი. იდუმალებით მოსული. Рамე ყოველთვის იდუმალებითაა მოსული. ფოთიშური ძალიან კარგად მახსენდება ის გამოები რადიოში გატარებული, როდესაც ადამიანები გაცილებით უფრო აქტიურები, გაცილებით უფრო საღათ მოაზროვნენ და გაცილებით უფრო ღია იყვნენ იმაში თუ რასაც გრძნობდნენ და რასაც ყვებოდნენ ხოლმე პირდაპირ ეთერში. ადამიანი, რომლის ხმაც უკვე მოგესმათ და ჩართვა გააკეთა პირდაპირ ეთერში, გახლავთ ამ გადაცემის სულის ჩამდგმელი და ორგანიზატორი, ჩემი თანაწამყვანი და სიამოვნებით ვამბობ, უკვე ამას ძალიან გაიწვრთ და გადაცემების წაყვანაში უჩემოთაც შესანიშნავად მიყავს საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, საქართველოს საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი, ექიმი სექსოლოგი პროფესორი ბატონი ზურაბ მარშანია. მოგესალმებით საღამოში. მოგესალმებით დაფნა, მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებო, ჩვენო ერთგულო რადიო მსმენელებო, რომელიც შუაღამემდე ჩვენთან ახართ და შუაღამის მერეც ჩვენთან ახართ. Da, მე მაინც ხა ვერ გავძლებ და კიდევ ერთ ადამიანს ამჯერად უკვე გენიალურს მოვიყვან, ასე ვთქვათ, ციტირებას გავაკეთე. კი ბატონო. ახლა როცა ამსტრიქონს წერ შუა ღამე იწვის დნება. მე და ღამე. შეიძლება ჩვენ გადაცემას მაინც დაერქვას ჩვენ და ღამე. დილით მაინც არ გიშვებით. Ара да ирквеба ро сексისთვის საუკეთესო დრო არის დილა. დილით, კი ბატონო. მამაკაც კაი ფორმაშია, იმიტომ რომ მრავალრიცხოვანი მეცნიერული კვლევებით დადასტურებულია, რომ საერთოდ ტესტოსტერონს ახასიათებს ცირკადული, ესე იგი, ესეთი გავლენებული ხტომები, ტესტოსტერონის კონცენტრაცია ძალიან, ასე ვთქვათ, სენსიტიური ჰორმონია, მამაკაცის ძირითადი ჰორმონი. სქესობრივი და აი უმაღლესი დონე არის დილით. განსაკუთრებით ადრიანად. და სექსზე სალაპარაკოდ საუკეთესო დრო არის, მე მგონი, ის, რომელიც ჩვენ შეგვირჩია ჩვენმა უფროსობამ და რადიომედის ხელმძღვანელობამ საღამოს 10 საათი 12 საათი. რა თქმა უნდა. მე თავისუფალია ყველა. მიიღო ინფორმაცია და როგორც უნდა ისე გამოიყენოს. განსაკუთრებით მსოფლიო ჩემპიონატზე არგენტინა რო თამაშობს და დამატებით დროში ახლა. როგორ თანავგრძნობ არგენტინის ფანებს რა. ბერსვიცნობ არგენტინის ფანებს. მე კი თანავგრძნობ ძირითადად ჩემს და თქვენს რადიო მსმენელებს, რომლებსაც გული უსკდებათ და არიციან ტელევიზორს უყურონ თუ რადიოს უსმინონ. არა, ეხლა ნახდათ რადიო ჯობია, იმიტომ რომ ისე ამაზარზენად თამაშობს არგენტინა. არა, რატომ მაინდა მაინც არგენტინა რა, სხვისი ფანები არ არსებობენ ამ ქვეყანაში? როგორ არა, მაგრამ ახლა ასეთ თანაგზნობას მხოლოდ არგენტინა იმიტომ რომ ესეთი უსუსური ფეხბურთი მე იცით რა, ახლა მე თვითონ შემინდე, ახლა მე მართლა პატრიოტი ვარ, მაგრამ საქართველოს ნაკრები მახსენდება რა და აა ძალიან ცუდი დეჟავი ვარი რა, ახლა უყურებ და არც ერთი გუნდი არ მოგწო? არა, შვეიცარიას არ უშავს რა. არგენტინის მოწინააღმდეგეს და არგენტინა და როა ჩვენებენ სათადარიგო იმას, მე სადღაც ესე იგი ბატონი თემურ ქეზბაიას ქაჩალი თავი მელანდება რა, სულ რა, ესე იგი ნამდვილად ესე იგი აი რო ჩააცო ახლა საქართველოს ნაკრებს ეს ცისფერი ლო, ადრე ხო ეცვა თბილისის დინამოს ეს ფორმა არგენტინას როა, ეხლა არაფერი არა, ერთი ერთზეა რა, ძალიან ეს არის რა, სევდიანია ეს ყველაფერი რა. სევდიანი ვისთვის, არგენტინისთვის თუ საქართველოს? შეიძლება არგენტინისთვის სევდიანად გამოვიდეს, იმიტომ რომ პენლები, პენელი იცით ლატარია რა.
სადღაც დავაწყდი ძალიან ის იყო სასაცილო ფოტო იყო რუსი გულშემატკივარი ეუბნება ღმერთს რომ ღმერთო რომ გეუბნებოდიო რომ ესპანეთის დონეზე გვათამაშო მთლათეს კი არ მიგულის ასერცი ზოდეთ აბა გამარდა რუსეთი ესპანეთის მსგავსად რუსეთსაც უნდა თანავუძოთ ესპანეთსაც მაგრამ რატომ გაძლო ეს ყველაზე უფრო არგენტინა მეცნობა ოი რუსეთზე რა გამახსენდა ბატონო ზურაბ პატრა გადახვევა მინდა გავაკეთო ჩვენი თემიდან და მინდა კითხოთ ესეთი რაღაცა ცოტა შესავალი მექნება რომ გავაგებინოთ ჩვენს რადიო მსმენელს რაზე ვსაუბრობთ ეხა წამოსვლის წინ ვუყურებდი სწორედ რუსეთის არქიმაქ ერთ-ერთი და მოკლედ ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული შოუ რომელსაც უყურებენ მილიონები ეს არის მალახოვის შოუ ანდრეი მალახოვის შოუ ერთი რაღაცა მაინტერესებს ეცით შოუ გამოტოვებით ესე იგი ერთი შოუ დაახლოებით არის ხოლმე სელებრიტებზე გრძოდებულ ვარსკვლავებზე და პოპულარულ ადამიანებზე აუცილებლად მეორე გადაცემა უნდა იყოს რუსეთის რომელიღაცა მიყრუებული ქალაქიდან პატარა ქალაქ პროვინციული ქალაქიდან ან რომელიღაცა დაბიდან ან სოფლიდან ოჯახი ან თანაცხოვრებაში მყოფი ადამიანები რომლებიც მალახოვის გადაცემაში მოდიან იმისთვის რომ ვირად ღირებული ტესტი გაიკეთონ და გაარკვიონ ვინ ვისი დედა, ვინ ვისი мама. ანუ აკეთებენ ამ გენეტიკურ დეკლასირებული ელემენტების წარმოადგენენ საჩეს უფრო ეს მალახოვი. ხო, ძალიან არის ჩემთვის საგულისხმო ის რომ სადომაზოსკენ აღმის. მე ვუყურებ ფაქტიურად ყოველ მეორე დღეს ერთ და იგივე სურათს. უყურებს მოხუცებული დედაჩემი და რატომღაც არის ძალიან ჩართული ამ ყველაფერში. აღშფოთებას ვერ მალავს. ნუ ვინ არიან ეს ქალები და ნუ როგორ შეიძლება რომ აგერაყავს ქმარი, ზის ქმარი. ქმრის გვერდზე ზის სამი საყვარელი. აბსურდულად არავინ არავის არ ერთჩის. ერთი წაუთახებენ ეტყობა იმიტომ რომ სცენარით ასეა მოცემული მალახოვი წინასწარ ეუბნება ალბათ რომ ცოტა გაცხარდით და ერთმანეთს დაარტყითო ნუ ვიღაცა ვიღაცას დაარტყავს მაგრამ მეტა თუ ალევინა ძირითადი ხოჩერსკი კი ასმევს აუცილებლად და ისე გამოიყურებიან მოკლედ ეს ადამიანები არიან ძალიან ღარიბები ძალიან როგორც ნუ ჩვენ ხო რუსეთზე ვიცით პრინციპში ბევრი რამ ის რომ თავკომბალა სახელმწიფოა ხო პეტერბურგის და მოსკოვის გარდა მთელი დანარჩენი რუსეთი მართლა ძალიან ღარიბულა ცხოვრობს ძალიან ხო უმდიდრესი ქვეყანა რომელიც სიღარიბეში სულს ხდის თავის მოსახლეობას ყოველთვის ესე იყო ну ара განსაკუთრებული არაფერი ჩვენ იმიტომაც ვთქვი მე რომ ჩვენ ბევრი რამ ვიცით რუსეთის შესახებ ერთ-ერთი აი ეს არაყი არის ხელმისაწვდომი ხდიან ამ არახს მე მგონი ყველა სოფელში კი არა და ყოველი მეორე მოსახლე თავისთვის ამას აკეთებს რასვამენ კაცმარიცის რა არის სუფთა და რა არის ქიმია ესეც არ ვიცით იმიტომ რომ იწამლება ათასობით ადამიან მაგრამ ფაქტი ის არის რომ აი ამ მდგომარეობაში მყოფი ქალები და მამაკაცები ძალიან ხშირად ამყარებენ სექსუალურ კავშირებს ჩნდებიან ეს ბავშვები რომლებიც აი ამ ლოთების ხელში მარე რა ფსიქიკის ადამიანები იზრდებიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე ეს არ მაინტერესებს მე კითხვა რატო შემოუარე ესე შორიდან რატო დავწე ფაბულა მინდოდა რომ მომე მაინტერესებს ერთი რამ. აი საქართველო ჩვენ ჩვენზე ვამბობთ რომ ჩვენ ვართ მაჩო კულტურა, ხო? რუსეთი თავისი ქცევით რა კულტურას განეკუთვნება? სექსუალურ ქცევას უკურლის ხო? იცით რა, ძალიან წააგავს აი მე სოთაშორის ჩემ ლექციებშიც და გადაცემაშიც ქონდა ჩვენ კულტურათა ტიპებს. სიღარების კულტურა ქვია მაგას. არსებობს ასეთი ტიპი? კი, როგორ არა, არის სპეციალური ტიპი სიღარების კულტურის ტიპი, რომლისთვისაც დამახასიათებელია მაჩო კულტურის პრინციპში ნაისახეობა. რუსული სექსუალური კულტურა ტიპიური მაჩო კულტურაა, სწორედ. რანაირად არ გადამწყვეტ. არის. და აი სიღარების კულტურაში ზუსტად ასე ვთქვათ პრიმატი არის ძალადობის. მათ შორის საოჯახო ძალადობის. არა, იქ ძალადობაზე არ არის საუბარი. ქალები აწევენ აღვირახსნა ცხოვრებას უბრალოდ. არ დარჩა მე ვიღაცა გამოდის დარბაზიდან და ამბობს მეც ამ სოფლიდან ვარ კაცი აღარ დარჩა ამ ქალთან ნამყოფი რო არ იყოს რა და და ტრუტუტ იცით როგორ სიმშვიდეში განაგრძობენ იქ თანაარსებობას ყველამ ყველაფერი იცის ვიღაცა ვიღაცაზე ჭორაობს რა თქმა უნდა ეს მოხუცი ქალები ბაბუშკები ყვებიან მე რაღაც ამბებს რო აი ეს იმასთან იყო ეს ბავშვი იმისგან ყავს ეს ბავშვი იმისგან ყავს ეს არ ვიცით ვისგან ყავს მე მოიყვანეს ვიღაცა 12 წლის გოგო რომელმაც ბავშვი გააჩინა 52 წლის მამაკაცისგან და ასე შემდეგ არ რაღაცა ისეთები მესმის, იცით, არა ამ ქვეყნიური, ნუ ჩვენთვის ძალიან ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, ალკოჰოლური, ასე ვთქვათ, ზეგავლენის შარავანდედის ქვეშ მიმდინარეობს რა. აჰა.
მაინც მაჩო კულტურა? რა თქმა უნდა. აი მაჩოიზმი სად არის მაშინ? როგორ არა? რაში, რაში, აგვირახსნილი ქალები. თუნდაც ძალადობაში, თუნდაც ესე იგი ძალიან მაღალ პროცენტში კრიმინალისა. საოჯახო კრიმინალით და საერთოდ კრიმინალით რუსეთი გამოირჩევა მთელ მსოფლიოში ერთ-ერთ პირველ ადგილზე. და აი ეს არის ზუსტად ამის გამოხატულება რა. ძალადობის, ასე ვთქვათ, გამოხატულება და ეს ასე ვთქვათ, სექსუალური კულტურის ეს ზუსტად აი ტიპური მაჩვენებელია რა. აი იცით რა, მაჩო კულტურას გააჩნია რა, ეს სხვადასხვა ბევრი მოდიფიკაციები არსებობს სექსუალური კულტურებისა. ძალიან ბევრი. ჩვენ შემთხვევაში მაგალითად არა, აი სიგარების კულტურა, მიხვდეთ იმისა, რომ საქართველოს ძალიან ღარიბი ქვეყანაა. აი სიგარების კულტურა აი ნამდვილად არანაირად აჯდება საქართველოს სინამდვილეში. აქ უფრო იცით რა, ჩვენთან ალბათ ვიტყოდი, რომ აი რაღაცა შერეული ტიპია, ძალიან საინტერესო, ჰიბრიდული ტიპი. დემოკრატიაც ჰიბრიდული არ იყო ჩვენთან. ეხლაც ჰიბრიდული დემოკრატიაა სხვა შორის. არა, რას ნიშნავს ჰიბრიდული დემოკრატია, ნახევრად დემოკრატია, მეოთხედი დემოკრატია. ძალიან წააგავს ნახევრად, მეოთხედი, მესამედი, 10%-იან ორსულს, გამიგე? ამ დროს ცნობილი არ ორსული ან არის ქალი ან არ არის რა. ასეა თუ ისეა, აი ეს ჰიბრიდი სადღაც აი ესეთი ვარიანტი არის უფრო მე როგორ წარმომიდგენია, იცით? ესე იგი პურიტანული კულტურა, ნაწილობრივ პურიტანული კულტურა. ეს პურიტანული კულტურა კიდევ ასე ვთქვათ, აი ორმაგ სტანდარტებისთვის დამახასე საყვარლის ტიპითვია კიდე მაგას რა, ორმაგის სტანდარტები სადაც არის. სხვა შორის ამ კვლევამ კარგად აჩვენა, რომელიც ჩვენ გავახმოვანეთ იმ დიდ ციკლში, რომელიც გავუშვით რა და აი ესეთია, საინტერესოა, ყველაფერი საინტერესოა. რუსეთშიც ეხლა სუფთა სიგარების კულტურა კი არ არის, იქაც რაღაცა ჰიბრიდული ტიპია, მაგრამ მაინც პრევალირებს, ჯარბობს აი ესეთი ტიპი რა. Ну, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ძალიან სევდის მონგრელი, ვთქვათ ესე რა. განსაკუთრებით იმ კონტექსში დღევანდელი ჩვენი გადაცემა რას ეძღვნება, ხო? დღევანდელი ჩვენ დავაანონსეთ Facebook-ზე, მაგრამ მაინც უნდა ვთქვათ. სექსუალური დისფუნქციები, ანუ მოდით ჯერ ტერმინოლოგიაში გავაკეთოთ. ხო, მე მინდოდა რომ ჩვენ დაგვეწყოს სწორედ, ხო, იმით რომ განგვემართა რა დისფუნქციას. ლათინური ტერმინები ბევრს არ მოსწონს, მაგრამ სქესობრივი დარღვევები რა, თქვათ, ქართულად სქესობრივი დარღვევები, ქალისა და მამაკაცის, თუ გნებათ მამაკაცისა და ქალის, რა მნიშვნელობა აქვს, საიდან დავიწყებთ? იმიტომ რომ მოდი დავიწყოთ რა, ელემენტარული ჭეშმარიტებიდან რა. რო სქესობრივი დარღვევა, ანუ სექსუალური დარღვევა, ანუ სექსუალური დისფუნქცია, სექსუალური პათოლოგია შეუძლებელია იყოს მხოლოდ ერთი პარტნიორის პათოლოგია. რატომ იცით? ერთსაც რომ კონდეს პრობლემა რა, დაუშვათ რაღაცა პათოლოგია. პრობლემა ხო ორივესია რა. სექსი ხო ეს არის ერთადერთი წყვილოვანი ფუნქცია ადამიანისა. მაშას ადამე უნდა ვიცოდეთ და გავიაზროთ ყოველთვის, რომ აი მიდგომაც ამ დისფუნქციების, ამ პათოლოგიის, ამ დაავადებების, აშლილობების, ასე ვთქვათ, განხილვაში ყოველთვის უნდა იყოს წყვილოვანი და მაცინებს ძალიან ხშირად ზოგიერთი ადამიანის მიდგომა. ჩემი ბრალი კი არ არის, ჩემი ცოლის ბრალია. ჩემი ცოლის კი არ არის, ჩემი ქმრის ბრალია. მიწოლა არ აქვს და ასე შემდეგ. ბრუნვა არ აქვს და ასე შემდეგ. Ну, არის რა ესეთი რაღაცეები ხშირად, სასაცილოა რა თქმა უნდა, სატირალი რო არ იყოს იმავდროულად. მაშას ადამე, ეს არის წვილოვანი ფუნქცია და მაშას ადამე ეს დარღვევაც არის წვილის დარღვევა. და შესაბამისად, დიაგნოსტიკაც მართვაც ამ პროცესისა ორმალობის ჩათვლით და რა თქმა უნდა პირველ რიგში პროფილაქტიკა ხოლმე წვილოვანი მიდგომით არის შესაძლებელი. მაგრამ არის ალბათ რაღაცა ისეთი, რაც არ ეხება პარტნიორს, ხო? კი, ერთად უნდა იმკურნალონ, მაგრამ ხო, პრინციპში ადამიანს მისი დარღვევა, ხო, ან ქალის, ან მამაკაცის. აბსოლუტურად ყველაფერი ეხება და ზუსტად აი ეს რაც ეხება. Ну, ერექციული დისფუნქცია თუ აქვს ეს პარტნიორაშუაში? როგორ არის? აბრაშუაში. აუ როგორ უნდა ესე იგი ჯერ ერთი ერექციული დისფუნქციის დიაგნოსტიკა თქვენ ადვილი გონიათ? ერექციული დისფუნქციის დიაგნოსტიკა ძირთად მეთოდიც რა ერექციული დისფუნქციის დიაგნოსტიკისა? ფასაცილოა რა. ფასაცილოა. ეს არის ერთადერთი ობიექტური მეთოდი, რითაც შეიძლება დაადგინდეს ერექცია დარღვეული არის თუ არა. ესე ფასაცილო მეთოდია ჩემი აზრით რა. ეს არის რიგის კანი.
რიგისგანი ეს არის საკმაოდ რთული და ზვირადღირებული აპარატი, რომელიც 24 საათის არა, მაგრამ მთელი ღამის განმავლობაში უკეთდება მამაკაც ასოზე და მაგით მოწმდება ნამდვილად აქ ღამის ერექციები თუ არა. Ერთი ღამის ერექცია სრულიადაც არ არის, მაჩვენებელი შეიძლება შესანიშნავი ქონდეს ღამის ერექცია, მაგრამ ვერაფერს ვერ ახერხებს. ჩვენ გავაგრძელებთ ამსად და ვინტრიგდი. Და ვინტრიგდი მასაც. გავაგრძელოთ ამაზე საუბარ, მოკლეს საინფორმაციო გამოშვების გარეშე, სექსუალური პარტნიორის გარეშე, რელევანტურად დიაგნოზის დასმა ერექციული დისფუნქციისა მე ვერ წარმოვიდგენია. აპარატით. Არც აპარატით არ წარმოვიდგენია რა და ეს არის მიზეზი სხვათაშორის, რატო ვერ მკურნალობენ. Ток-шоу უკრესებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. Ток-шоу უკრესებისთვის. აკრძალული ხილი. აკრძალული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. Așa se განვაგრძობთ გადაცემას სახელწოდებით აკრძალული ხილი, საუბრობთ ამ გადაცემაში სექსზე და ყველაფერზე რაც მას ეხება. Დღეს კი საუბრობთ დისფუნქციებზე. Ბატონო ზურაბ, ჩვენ დავიწყეთ საუბარი მოკლე საინფორმაციო გამოშვებამდე და მინდა განვაგრძოთ ეს თემა, რომ წყვილში არის სამკურნალო, თქვენ თქვით რომ წყვილში არის სამკურნალო. Არა, სამკურნალო კი არა, სადიაგნოსტიკოც და საერთოდ ახლა საერთოდ როცა ლაპარაკობთ ჩვენ სექსუალურ დისფუნქციაზე, ანუ სქესობრივ დარღვევაზე, ესე იგი, არავითარ შემთხვევაში ალბათ უნდა არ ვიხმაროთ ესეთი უნდა სიტყვა, როგორიც არის აი მათი მკურნალობა ცალკე დიაგნოსტიკა. აი გამართლებული არის სექსუალური დისფუნქციების მართვა, თქვა, მართვა. სექსუალური დისფუნქციების შეიძლება აი მენეჯმენტიც კი. იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს ესე იგი ილუზია ეუფლება, განსაკუთრებით აი ვისაც ნუ ცოტა თქვა დონე არ აქვს რა ინტელექტუალური თავის სიმაღლეზე. მათ აქვს ესე წარმოდგენა, რომ ერთხელ მივა სექსოლოგთან, მოუყვება, ნახევარს, მოუყვება თავის ამბავს, გაუშლის გულს, ქალი თუა იტირებს, მამაკაცი თუა თანაგზნობას ესე იგი მიიღებს და ერთ სამალს რაღაცას დალევს, სასურველია იაფს და ყველაფერი კარგად იქნება რა. მორჩასიო რა. და მე მინდა ესეთ ადამიანს უპასუხო, გენაცვალე, სექსი ერთჯერადი აქტია. ერთჯერადი აქტი ერთხელ მისვლა ნამდვილად საკმარისია. მაგრამ დათვალოს რამდენი სქესობრივი აქტი ექნება ცხოვრებაში, მით უმეტეს თუ ახალგაზრდა არა. ეს არის ურთულესი პროცესი. ხანგრძლივი, სასურველია გაგრძელდეს, გადასცდეს 60 წელს. უკეთეს შემთხვევაში 70-80 წელს გადაცდება. ეს ხო უეჭველია. ვერა, ხო, ალბათ 75-საც ვერ გადაცდება, მაგრამ 71-12-ს კიდე ხო შეიძლება. და ხა წარმოიდგინეს ამფთის განმავლობაში. ეს არის მართვა, იცით, ესე იგი მენეჯმენტი და მე ძალიან ხშირად ამას ვადარებ, იცით რა, ესეთი მითქმას კიდევაც მე მგონი გადაცემაში თქვა, ვამბობ ფრენას. აი, როდესაც მფრინავი პილოტი მართავს თვითფრინავს. თვითფრინავი ეს არის პარტნიორი. სათვავი ეს არის მედიკამენტები ან სხვა დამხმარე საშუალებები, რითაც ის თავის სქესობრივ ფუნქციას აუმჯობესებს. ხო? ჩავასხით ვიაგრა და გავფრინდი. კი, ნუ მათათო ვიაგრა ხო, საერთოდ. რაც პირველი პუბი ვიდა. ცხოვრების ჯანსაღი წესი. ხო, მაგრამ არ უნდა დავიწყდეს კიდე ამ ადამიანს ის პილოტს, რომ პილოტი მარტო ვერ იფრენს, პილოტს ჭირდება ერთი ადამიანი, რომელიც კურსს აძლევს, რომელიც უზრუნველყოფს მის კარგ, ასე ვთქვათ, დაჯდომას აეროდრომზე, ძალიან კარგ აფრენას, ძალიან კარგ ფრენას, ხო? დისპეჩერი ქვია მაგას რა და. სექსოლოგიაში ხო ვინ არის დისპეჩერი, მოდი თქვათ რა. ექიმი სექსოლოგი. ექიმი სექსოლოგი, დისპეჩერი. ვერ იქნება დისპეჩერი, ვერც გინეკოლოგი, ვერც უროლოგი, ვერც ენდოკრინოლოგი, ძალიან ცრუეცადოს, ვერ იქნება რა, არ იცის რა. ბატონო ზურაბ, ალბათ ის დრო არის, რომ ჩვენ რადიო მსმენელებს შევახსენოთ ჩვენი SMS ნომრები. SMS ნომრები არა, ნომერი 9178 და მადლობა გადაუხადოთ კომპანიას SMS Go იმისთვის, რომ მოგვაწოდა ეს სერვისი. თუ თქვენს გჭირდებათ მსგავსი მომსახურება, თქვენ აუცილებლად და მარტივად მოძებნით ამ კომპანიას ინტერნეტში www.smsgo.g.
რაჭი ახება გზავნილის საფასურს ის არ აღემატება თქვენი ოპერატორის მიერ დაწესებულ თანხას ასე რომ ნუშეცვებით და რამდენი გნებავთ იმდენი კითხვაც დაგვისვით მაშ ასე ჩვენი SMS ნომერი ყველა ოპერატორის მეშვეობით შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ეს არის 917778 დაგვიმეგობრდით Facebook-ზე გაიგებთ ხოლმე წინასწარ რას ეძღვნება დღევანდელი გადაცემა ასევე შეგიძლიათ ჩვენი ფოტოებიც გადაათვალიეროთ თუ რა თქმა უნდა მის სურვილი გაქვთ და ასევე შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში ონლაინ გვიცქიროთ თუ ესეც რაიმე არ ვიცი საინტერესოს შეიცავთ თქვენთვის როგორც შედვართ მაგიდასთან ერთმანეთის პირისპირ როგორც შედვართ და ვსაუბრობთ თუ ესეც გაინტერესებთ შეგიძლიათ შემოხვიდეთ რადიო იმედის ოფიციალურ გვერდზე ინტერნეტში და რადიო იმედის ოფიციალურ გვერდზე Facebook-ზე და დააჭიროთ ღილაკს ვიდეო და გვიყუროთ აი ამ მომენტში პირდაპირ ეთერში. რაც ეხება ახლა ერთი სასიამოვნო ამბავი გვაქვს, ერთი კვირის განმავლობაში დალაგდა დაწყნარ და დამშვიდდა ბატონ ზურაბი, დაგვიბრუნდა წყნარი მშვიდი და ადეკვატური მომღიმარი. გათენდა ცეცხლის მზე. აენთო. და მინდა გითხრათ რომ საკმაოდ კარგი წინსვლა გვაქვს ბატონ ზურაბის წიგნთან დაკავშირებით და აი სენსაციური წიგნი რომელსაც თქვენც და მეც პირადად ძალიან ველოდი, სამედიცინო სექსოლოგიის ნარკვევები ანუ რაზე და მამაღლა არ ლაპარაკობდა და რა იყო ეს ორი სათაური ცისფერი მწები. ხო, ეს წიგნი არის უკვე გაყიდვაში. სამწუხაროდ ჯერჯერობით არის თავისუფალ გაყიდვაში და შეუზღუდავად. მხოლოდ ერთადერთ მაღაზიაში, რომლის თავისთავად მიხვდებით, რომ მარკეტინგული სვლა არის ასეთი, მე არა მაქვს უფლება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დავასახელო ეს მაღაზია. იმიტომ რომ მას არანაირი სარეკლამო დრო არ შეუძენია რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ამიტომაც მე შემიძლია მხოლოდ გითხრათ ტელეფონის ნომერი. დაუკავშირდით ადამიანს, რომელიც ყველა კითხვაზე გაგცემთ პასუხს. ანუ რა ეწოდება მაღაზიას გაიგებთ ამ ადამიანისგან? სად მდებარეობს ეს მაღაზია? არის თუ არის საშუალება რომ სახში მოგიტანონ ეს წიგნი და არის საშუალება? ამ ონლაინითაც შეიძლება შეძენა. ონლაინითაც არის საშუალება შეიძლება და ასე შემდეგ. მე უბრალოდ გიკარნახებთ ახლა ამ ნომერს და ყურადღებით იყავით. ქალაქის ნომერი გახლავთ 2 66 21 27. ძალიან მარტივი ტელეფონია. 2 66 21 27. მობილურის ნომერს გამოვაცხადებ ასევე 555 18 0204. 555 18 0204. ვისაც გაინტერესებთ რამე დამატებით კითხვა თუ გაქვთ მომწერეთ გადაცემის მსვლელობისას და მე გიპასუხებთ. საპასუხო SMS მიიღებთ ჩვენგან. არ გაგიგვირდეთ. Facebook-ზე მოგწერეთ და იქაც მოგაცვდეთ ამ ინფორმაციას. მაშინ ასე თუ გსურთ ბატონ ზურაბის წიგნის შეძენა, ის ჯერჯერობით იყიდება მხოლოდ ერთ მაღაზიაში თბილისში და ამ მაღაზიის ყველა კოორდინატს მე გეტყვით, ან ეთერს მიიღმა, ან Facebook-ის საშუალებით, ან გამომიგზავნეთ SMS-ი და თქვენ საპასუხო SMS მიიღებთ ჩვენგან. ერთსაც დავამატებთ, კი ბატონო, თქვენის ნებართვით რა, მე მინდა ეს ხშირი იყო კითხვები წინა გადაცემაში, განსაკუთრებით სასიხარულო ის არის, რომ მოხერხდა ამ ჩვენი ერთობლივი, ასე თქვა, თანამშრომლობის პირობებში ის, რომ წიგნის შეძენა თავისუფლად შეუძლია როგორც ქალაქ თბილისის, ასევე საქართველოს რეგიონების, ნებისმიერი რეგიონების მცხოვრებს. მაგალითად, ქუთაისია, ბათუმია, ზუგდიდია, სენაკია. უბრალოდ ეს უნდა გაკეთდეს მხოლოდ ონლაინით. აი დარეკეთ ძვირფასო რადიო მსმენელებო, დაფნავროთ თქვა იმ ტელეფონებზე და იქ თქვენ გიკარნახებენ როგორ და რანაირად მიიღებთ. თქვენ კურიერი მოგიტანს სახში რა, იმ წიგს რა. საკურიერო მომსახურება 3 ლარი უბრალოდ დამატებით იქნება. მე მგონი ჩვენ შეგვიძლია წიგნის ფასი ვთქვათ, ეხლა ზაფი რეკლამა არ იქნება რა დაფნა. წიგნის ფასი შეგვიძლია ვთქვათ? კი ბატონო. წიგნის ფასი იქნება, მეგობრებო, 11 ლარი და 90 თეთრი. გასაყიდი ფასი. ამ ფასად შეგიძლიათ შეიძინოთ, ვისაც უნდა რომ სახში მიუტანონ, კიდევ 3 ლარს დაამატებს და სახში მიუტანს კურიერი მას. ეს იქნება თბილისი თუ იქნება საქართველოს ნებისმიერი რეგიონი. რაც შეეხება საზღვარგარეთ, მიმდინარეობს ახლა მუშაობა და მე ვფიქრობ, რომ ონლაინით საზღვარგარეთ მცხოვრებ ჩვენ თანამემამულეებსაც ქართულენოვნებს ექნება საშუალება შეიძინონ. ну ფასები და რაღაცები მე რეგვეწოდინება მაგის ცოტა მოგვიანებით. ბატონო ზურაბი, მე ვგა დიდი პროგრესია.
მე მინდოდა მეთქვა რომ გილოცავთ მეთქი. იმიტომ რომ მართლაც გაცილებით კარხასიაძეც ბრძანდებით და ნამდვილად ეს ის საქმეა რომელსაც არ ვიცი სამამულიშვილო საქმეა ძალიან ბევრი ადამიანი გვეკითხებოდა ამ ხნის განმავლობაში. ჩვენი რა ყველაზე უფრო აინტერესებს ჩვენ დღევანდელი თემა როა სექსუალური დისფუნქციები. ცალკე თავი არის დათმობილი იმ ციკში და საკმაოდ დეტალურადაც არის. ძალიან ბევრი კითხვაზე პასუხი არის იმ ციკში. ნამდვილად კლინიკური შემთხვევებიც არის გარჩეული იქა და მე მგონი დააინტერესებს ძალიან ფართო კითხვას. რა თქმა უნდა ექიმებსაც პირველ რიგში, მაგრამ აბსოლუტურად ყველას. ბადნოზურობ, ნახეთ, მე ვიაგრავ ახსენე თუ არა და ორი SMS-ი მოვიდა მასთან დაკავშირებით და ბარემ გავცეთ პასუხი. მართალია, კითხვის ნიშანი არ არის დასმული, მაგრამ სავარაუდოდ მაინც ეს არის კითხვა. ვიაგრას მიღება მავნებელია? არ არის მავნებელი, თუ დანიშნული არის ეს პრეპარატი. სილდენაფილ ციტრატი არის, იმიტომ რომ მარტო ვიაგრა არ არის, არის სხვა პრეპარატებიც, რომლის ჯენერიკი, ანუ მოქმედი საწყისი არის სილდენაფილ ციტრატი. ვიაგრა ეს არის სავაჭრო ფორმა. აჰა. ასე ვთქვათ. ნუ სახელწოდება ბრენდის სახელწოდება. ბრენდია ეს ვიაგრა, ხო. აი სილდენაფილ ციტრატი არ არის მავნებელი იმ შემთხვევაში, თუ პროცესი არის ექიმის კონტროლის ქვეშ. ექიმის სასურველია, რა თქმა უნდა, ექიმის სექსოლოგის. Ну, სხვასაც შეუძლია დანიშნოს, რა თქმა უნდა, კვალიფიციურ ექიმმა, ვინც იცის. იცით რა, შემთხვევით არ მithkvams რა, არ არის ეს ადვილად დასანიშნი პრეპარატი. რატომ? იმიტომ კი არა, რომ მავნებელია. იმიტომ რომ მას აქვს ძალიან ბევრი სპეციფიკა. რა პირობებში იწყებს მოქმედებას სილდენაფილ ციტრატი? რა არ შეიძლება მაგალითად ადამიანმა გააკეთოს? ხლა კი არაფერი არ მოუვა, მაგრამ თუ მაგალითად აი 2 საათის განმავლობაში მიიღებს ტაბლეტს არა და 2 საათის განმავლობაში ტაბლეტის მიღებამდე რაღაცა მაინც ნაჭამი აქვს, ერთი ლუკმა მაინც არის მოქმედებს. უი, ამას ხო ცოდნა უნდა რა. და ცოდნის გარდა კიდე ახსნა უნდა. ბატონზურობ, ძალიან საინტერესო კითხვა არის. ძალიან გთხოვთ მიპასუხეთ, ვიაგრით ჩასახული ბავშვი რამდენად ჯანმრთელი იქნება? Ну, ეს არის ძალიან დილეტანტური კითხვა, ჯერ ისე. ესეთ კითხვა ჯერ არ მოსულა მე. ვიაგრას სვამს მამაკაცი, ხო, არ სვამს ქალია რა. ხო, მაგრამ ამ ადამიანს წარმოუდგენია, რომ იმ სპერმატოზოიდს მიყვება რაღაცა ნარჩენები ალბათ ვიაგრის, ვიაგრა არის წამალი, წამალი არის ქიმია, ქიმია ყველაფერი უბედურება. ვაიმე, ეს არის რა, ისეთ, ეს არის შუა საუკუნეების მსჯელობა. შუა საუკუნეებში გვიანდელ შუა საუკუნეებამდე, მე-17 საუკუნემდე, მე-18 საუკუნემდე საერთოდ მედიკამენტებს არ ცნობდნენ არანაირს რა. და ძირითადად სამკურნალოს მოლიერსა კარგად აღწერილი რა. არ უყვარდა ექიმები ძალიან და რა საყვარელი იყო მაშინდელი ექიმი, როცა მკურნალობის ორი მეთოდი ჰქონდა მას მხოლოდ: სისხლის გამოშვება და რა? წურბელების დასმა. არა, ოყანა. ოყანა. აი ამ ლოგიკით, როგორც ეს რადიოსმენელი მსჯელობს, ესე იგი მას ალბათ უნდა შუა საუკუნეებში დაბრუნება იმ ექიმებთან, რომლებიც ოყნა ერთხელ შეეჭირათ, ესე იგი, ну ის ინსტრუმენტი, რითაც ოყნა კეთდება. მეორეში კიდე პატარა დანა, რითაც უჭრიდნენ, ასე ვთქვათ, სიძაბს თუ გამოეშვათ სისხლი რა. ბატონზურობ, შეიძლება უყნაზე ანეკდოტი მოუყვე? რა თქმა უნდა. როწეულის წვენის თუ პლუს აბილიკოზა არისო. პაციენტი ურეკავს ექიმს და ბატონო ექიმო, დიდის მოკრძალებითა უმაპატიეთო და თქვენ რო დამინიშნეთ უყნაო, დღესო შევიძინეო აფთიაქში და რა უნდა გავაკეთო? რაო და უკანატანში გაიკეთეთო? ა კარგი, თუ არახართ ეტყობა ხასიათზე და ხვალდაგირეკავთ. საინტერესოა, საინტერესოა. ჩათვალარო. ჩათვალარო, ეს პასუხი არის გაბრაზებული ეგ. თუ ხასიათზე მყოფი ექიმის უკანატანში გაიკეთეთ. გადა მისამართა რა ექიმაზე ამბლოს უსვანა. Ну, ზოგი ასეთაც იცით რა. აი ქმელს кай გამგონიც უნდა ახლა პლატესიც აღარ არის რა. ახლა მე იმდენი კური მე მომიყოლია ეს კურიოზი მაგალითად რა. არის ესეთი დაავადება ვაგინიზმი, რომელსაც ძალიან ბევრი პაციენტი მყავს, მე ძალიან დღეს მყავდა 4 წვილი მარტო ვაგინიზმით კლინიკაში 6 საათზე მოურჩი მიღებას. დილიდან დაიწყე და ეხლა რა არის ზიტა ვაგინიზმის დროს ყველაზე ეფექტური პურნალობის მეთოდი არის სექსოლოგიურ თერაპიული ტრენინგები. Ну ამერიკულად მაგას სექს თერაპი ქვია, მაგრამ ახლა მე ქართულად ცოტა გავაკეთილ შობილე და სექსოლოგიურ თერაპიული ტრენინგი რო არ ეფიქრათ რაღაცა უკეთური და ნუ ხო იცი ახლა როგორ არის ადამიანი მაინც ამას ფიქრობს რა და
ერთ-ერთი წვილი 6 თვით დამეკარგა. Ისე რომ ტრენინგი არ ჩაუტარე. 6 თვის მერე მოვიდნენ თაჩაკენდრულიეს ბავშვები და სად იყავით ბავშვები მეთქე 6 თვე და მე უგლემ იცით რა აი ჩემი ქმარი არ მიშობდაო თქვენთანო. Იმიტომ რომ მაგას ეგონაო რომ თქვენ კაბინეტშიო სქესობრივ აქტს ჩაგვატარებინებდითო და თქვენ ესე დაესწრებოდით. Ну, ай დაახლოებით აი მოყნას გავს რა. Მე რას ვეუბნები და მაგი რას იგებს. Გაფრთხილოს კაი გამგონი უნდა, მაგრამ საბედნიეროდ ეს იშვიათია და ესა გამონაკლისიც რაღაცნაირად ამხიარულებს შენ ცხოვრებას, ხო? Იუმორი ექიმებსაც აქვს ხანდახან. ხანდახან არის კარგი იუმორი აქვს ძირითადად ექიმებს მე დაკვირვებული ვარ. Უფრო შავი, მაგრამ კარგია. Kalze როგორ რეაგირებს ვიაგრა? Მოკლედ ეს ვიაგრაზე გვაქვს გადაცემა. Ну, kalze სილდენაფილ ციტრატის ზემოქმედება, სამკურნალო ზემოქმედება არ არის დადასტურებული. Თუმცა კვლევები ჩატარებულია. ჩატარებულია, ესე იგი მოუსინჯავთ ქალებზე, მაგრამ დადასტურებული, ესე ვთქვათ, პოზიტიური ეფექტი არ არის. Машас адаме ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სილდენაფილ ციტრატი, მათ შორის ვიაგრაც და სხვებიც არ გამოიყენებიან ქალის სექსუალური დისფუნქციების პორნალობის მიზნით. ბატონო ზურაბ, უკვე თქვენს წიგნზე ძალიან ბევრი კითხვა მოსული მე გადაცემის განმავლობაში ყველას გავცემ პასუხს, მაგრამ ეს უკვე არ ეხება იმას თუ სად შეიძლება მისი შეძენა. ადამიანმა ესეთი SMS-ი მოგწერა, გამარჯობათ, კონკრეტულად რაზეა წიგნში საუბარია და მოუხევით ახლა მოკლეში. Ну, моклешина, си, ну, вкват эсе ра, моклет ай мне гони ай аннотациас. Так, кен моквит да ме данарченებს. Мне ицит раз витқоди. Эхла ме мушаоп имазе, ჩვენ ვისთანაც თანამშრომლობთ, პარტნიორებთან ერთად ამ ციგნის, ასე ვთქვათ, გავრცელებასთან დაკავშირებით. Эхла мушаот флайერებზე და флайერის ტექსტი არის და შემიძლია წავიკითხო ძალიან მოკლე ტექსტი ай флайერებისა. Эс არის ავტორი სანუ ჩემ საექიმო პრაქტიკასა და სამეცნიერო კვლევებზე დაფუძნებული პირველი ორიგინალური და მოცულობითი ქართულენოვანი ნაშრომი სამედიცინო სექსოლოგიაში, რომელიც ადამიანის სექსუალობისა და სქესობრივი ცხოვრების მრავალ ასპექტს აშუქებს, მათ შორის დიდი ხნის განმავლობაში განხილვისათვის აკრძალულ ისეთ საკითხებს, როგორიც არის ქალწულობა და პირველი საქორწინო ღამე, არატრადიციული სექსუალური ორიენტაცია, სექსუალური გადახრები, სექსუალური ძალადობა, ქალისა და მამაკაცის სქესობრივი აშლილობები და მრავალი სხვა. აი ხო ხედავთ არა? მოკლეში ნარსი არ გამომივა ძალიან ბევრ დროს წაიღებს. Ну, შეიძლება მაგალითად გამონათქვამებიც ზოგიერთი ჩემი კოლეგის ექიმი სექსოლოგის, აი მაგალითად არის ესეთი პეტრ ვაისი, პრაღის კარლოვის უნივერსიტეტის სექსოლოგიის ინსტიტუტის პროფესორი, რომელიც აი თავის ჩემ წინგზე თავის აზრს აი ესე აყალიბებს. რომ ამ ციგნის საქართველოსში გამოცემა პეტერ ვაისის ამ ჩეხი მეცნიერის სექსოლოგის პეტერ ვაისის მიერ ეპოქალური მნიშვნელობის მოვლენა შეიძლება შეფასდეს. ჩემი თურქი კოლეგა სტამბოლის მარმარას უნივერსიტეტის პროფესორი მეჰმედ სუნგური აი რას წერს ამ ციგნზე. გამორჩეული და უსტატურად დაწერილი ციგნი უაღრესად ფასეული პირველ წყარო ინფორმაციის მისაღებად. არა მარტო მედიკოსებისათვის, არამედ ფართო საზოგადოებისათვის. ესე იგი, ეს ციგნი ფასეული არის ყველასთვის, ყველა თქვენგანისთვის, ძვირფასო მეგობრებო და არა მარტო ექიმებისთვის, მაგრამ რა თქმა უნდა ექიმებისთვის და პირველ რიგში ექიმებისთვისაც არა. ბატონო ზურაბ, ისევ ციგნზე არის ძალიან ბევრი კითხვა, მაგრამ ვიაგრამ გამოიწვია ძალიან დიდი ინტერესი. ვიაგრაზე არის საკმაოდ იქ დათმობილი ადგილი. ხო, მაგრამ ჩვენ აი ახლა ამ წუთას რაც კითხები გვაქვს, მოდით იმასაც უპასუხოთ. ყოველდღიური მიღებაო თუ შეიძლება? ხო, ჩვენ სხვადასხვა ადამიანები გვწერენ, მე ხა ტელეფონის ნომრებს ხო უყურებ, აქ ვაკვირდები. ყოველდღიური მიღებაც შეიძლება, არის მთელი რიგი პათოლოგიები, სხვათა შორის მთელი რიგი საკმაოდ მძიმე სქესობრივი და არა მარტო სქესობრივი აშლილობები. აი მაგალითად დღეს აი მე შემიძლია ეს ვთქვა, არის უამრავი სამეცნიერო ნაშრომები ჩემი კოლეგებისა, რომელიც ეძღვნება სილდენაფილ ციტრატის და საერთოდ აი ამ ჯგუფის პრეპარატების, ფოსფოდიესტერაზა ხუთების ინჰიბიტორების მიღებას ყოველდღიურს გარკვეულ დოზებში, შედარებით მცირე დოზებში, ისეთი მძიმე დაავადებების დროს, როგორიც არის პროსტატის კიბო. პროსტატის კიბოზე ოპერაციის შემდგომ პერიოდში, როგორიც არის პროსტატის კეთილთვისებიანი ჰიპერპლაზია. ეხო ხედავთ, ყოველდღიურად სიცოცხლის ბოლომდე მიიღებს ადამიანმა, მიჩვევას კი არ იცნობს და რაღაც, უბრალოდ უხდება,
უხდება ესე იგი აი მეორე კითხვა ეს არის ვიაგრა ნარკოტიკები თუ შეჩევადია არა სისულელია ეს სისულელია ეს მძიმე პათოლოგიების დროს ინიშნება იმიტომ რომ უხდება აი ნუ კიბოსაც უხდება რა ვთქვათ ესე რა პროსტატის კიბოს უხდება რა და პროსტატის კეთილთვისებიან სიმსივნეს ჰიპერპლაზიას ხო ადენომას უძახიან კიდე ადრე უძახოდნენ ადენომას დღეს ესე არ არის კეთილთვისებიანი ჰიპერპლაზია. ბატონო ზურაბ, გვანიშნებენ რომ ამ საათის დასრულებამდე სულ 2 წუთი გადაგვჭა საეთერო დრო და ასეთი კითხვა მინდა რომ წავიკითხო, რომელი მედიკამენტია, რომელიც ქალს აღაგზნებს სექსის მიმართ? რატომღაც ნუ მოდით ვთქვათ ესე რა, სამწუხაროდ, ჩემ და სამწუხაროდ, ესე იგი მე ძალიან ბევრი პაციენტი ქალი მყავს რა. ბევრი ჩემი კოლეგისაგან განსხვავებით, რომელთაც მიაჩნიათ რომ სექსოლოგი მხოლოდ მამაკაცს უნდა მკურნალობდეს. მე მიმაჩნია, რომ სექსოლოგი უნდა მკურნალობდეს მამაკაცსაც და ქალსაც. იმიტომ რომ არ შეიძლება იყოს ქალის ტრავმატოლოგი და კაცის ტრავმატოლოგი. არ შეიძლება იყოს ქალის ენდოკრინოლოგი და კაცის ენდოკრინოლოგი. ხომ არ თალია რა დაფნა. შესაბამისად სექსოლოგიც არ შეიძლება კაცის და ქალის ორივესი უნდა იყოს. ძალიან მიყვარს ქალების მკურნალობა, საინტერესოა, მაგრამ სამწუხაროდ გაცილებით უფრო რთული ვიდრე მამაკაცებისა, იმიტომ რომ აი ესეთი ამ გზნების საშუალება რაც მეკითხებიან, მე ვიცი რაც მეკითხებიან, უკვე აი მსგავსი თუ არის ფოსფოდიესტერაზა 5 ინჰიბიტორების ანუ ვიაგრას. სამწუხაროდ ჯერ არა. ჯერ არა, მაგრამ იმედია, ოდესმე აღმოაჩენენ. Tu să cartelești aghmoacene bedniere vitne. Ati tutit dagemshvidobebit, imidor ro sainformatsio gamshobis dro ari chven seterši. Shemdegi daubrundebit. Talk show uprosebistvis. Agrdzeluli khili. Agrdzeluli khili. Dafnastan da Zurab Marshaniastan ertat. Agrdzeluli khili. კიდევ ერთხელ საღამოშუდობის ქალბატონებო და ბატონებო, ძალიან აღელვებული ჩანს ჩვენ დღევანდელი მსმენელი, აჟიტირებული ამ ციგნის, აჟიტირებული ამ ციგნის მოლოდინში. ძალიან სასიამოვნოა რა ბატონ ზურაბ, თქვენ კი არა და მე მიხარია, რომ აი ესე არიან ჩვენი მსმენელები დაინტერესებული ჩვენ ციგნით. ეს აჩვენებს დაფნა, რომ ესე იგი რამდენად აქტუალურია ეს საკითხი, რასაც ქვია სქესობრივი განათლება რა და ესე იგი მე მივესალმები ჩვენი მოქალაქეების, უბრალო არ არიან ბრალიანები არიან ისინი რა. უბრალონი და საბრალონი ვინ არიან იცით? ძლიერნი ამა ქვეყნისა. აღარ გავშიფრავ ახლა რა. მაგათ ლოკაციის ადგილი და ლოკაციის ადგილი. ხო. ძლიერნო ამა ქვეყნისა, თქვენ საბრალონო თქვენა და თქვენ ძირფასო რადიოსმენელი ბრალიანები ხართ. თქვენ ახათ განსავლული ადამიანები, იცით რა ჭირდება ადამიანს ბედნიერებისათვის. განათლება აუცილებელი პირობაა, რომ ადამიანი იყოს ბედნიერი. ადამიანი უნდა ფლობდეს ინფორმაციას. როგორ დაეხმაროს მოყვას, როგორ უშველოს თავის თავს და ასე შემდეგ. ბატონო ზურაბ, ამდენ ბედნიერ ადამიანებში ყავს ადამიანი, რომელიც ძალიან შეწუხებული არის თავისი ასო ზომით. და დღეს ეს შეხოთეშორის ერთ გამონაკლისი დღე გვაქვს დღეს, რომ ჩვენ მხოლოდ ერთი კითხვა გვაქვს პენისის დაგრძელებასთან დაკავშირებით. უპასუხოთ, უპასუხოთ, იმიტომ რომ თან სამჯერ მოგწერა, რატო ჩემს კითხვას არ კითხულობ? არა, გენაცვლია, რა, აუცილებლად კითხულობ და გიპასუხებ და კიდე დაგამშვიდებთ კიდევაც რა. თქვენ ბევრი თანამოაზრე ყავთ. ვინც თulis რომ დასაგრძელებელია. ვინც თulis რომ დასაგრძელებელია და ეს არის ქვეყანა, სადაც საოცრად საქართველოსავით ექსპანსიური ხალხი ცხოვრობს, ტემპერამენტიანი, სახითაც ქართველებს გვანან და განსაკუთრებით ეს ნაკრები თბილისში რო ჩამოდის, ესე იგი სათამაშოდ, ირევა ქართველი გოგონები რა, რო დაინახავენ ბუფონს, პირლოს და რა ვიცი ამ ფეხბურთელებს იტალიაზე და იტალიელ მამაკაცებზე ჭედავს ჩვენი ახალგაზრდა გოგონები და ძალიან ნორმალურია, იმიტომ რომ ქართველებს გვანან, ქართველ ბიჭებს გვანან, ხო? А როგორც ქართველი ქალისთვის ქართველი მამაკაცია ყველაზე მიმზიდველი, ასევე ქართველი მამაკაცისთვის ქართველი ქალი და გვანან იტალიელი ქალებიც გვანან საოცრად. განსაკუთრებით ქალაქ ნეაპოლში ჩვენ გვგონებს. განსაკუთრებით ხვირის ოპერაციით კი. ხვირითაც და ყველა ფრთით. და ბიჭებიც მე იქ როგორი ყავი პირველი რასაც მივაქცია ყურადღება ბიჭებს აქ მასიურად ხვირები გადაკეთება. კიდევ გვანან იმითი რომ ძალიან აწუხებთ ეს პრობლემა ასოციგზე, ასოციგზე. სამწუხაროდ რა არის? იცით ძალიან ხშირად დაფნა ეს დაკავშირებული არის ისეთ პათოლოგიასთან როგორც არის დისმორფობია. ანუ თავისი სხეულით უკმაყოფილება. ქალებში ეს უფრო ხშირად ასე ვთქვათ სიმსუქნის გამო არის და მე ეს იწვევს მოიხსენებათ ესეთ მძიმე პათოლოგიას როგორც ანორექსია და ნუ ყველაფერი ახლა არ გავაგრძელებ. მამაკაცებში ეს ზუსტად ასოზონებთან არის დაკავშირებული და მე ველაპარაკე ჩემს კოლეგას, მეგობარს კლაუდიო
ესე იგი ბეტოკის შესანიშნავი იტალიელი პროფესორია, სექსოლოგი, ერთად წავიკითხეთ ლექცია ქალაქ ბუდაპეშტში და მან წაიკითხა ლექცია ზუსტად ასოს დაგძელებაზე და ასე ვთქვათ ასოს სიგძესთან დაკავშირებულ პრობლემებზე იტალიაში რა და ისეთი აქტუალანებული ვიყავი რომ მივედი და ხელი ჩამოვარდი კლაუდიოს და უთხარი დიდი მადლობა გენაცვალე მეუთხარი რომ თურმე საქართველოს მარტო არ ყოფილა იტალიაში ძალიან აწუხებს ეს პრობლემა ბევრს აი ეს არის რა და იცით რა დისმორფობია ეს პათოლოგია როდესაც ასო ნორმალური ზომის არის, მაგრამ მამაკაც მაინც უნდა იმის დაგძელება. ეს ტიპიური დისმორფობია. მაგრამ არის შემთხვევები. იცით რა მოგწეროს მაშინ თავისი ასოს ზომა. იმიტომ რომ გვეკითხებიან, მაგრამ არ ვიცით. ხო თქვენ კი სულ ამბობთ ბატონოზურად, რომ აი ამის ფარგლებში არაფერი არ ფუჭდება. იცით რა. აი ამითაც კი შეგიძლიათ. მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს. აი ძალიან დიდი სურვილი მაქვს. აი საჯარო ლექცია წავიკითხო მაგ საკითხზე. მათ შორის აი ბეტოკის ნაშრომებსაც გამოვიყენებ, ჩემი სხვა კოლეგების ნაშრომებსაც გამოვიყენებ, გამოცდილებაც საკმაოდ აქვს, ჩვენ უკვე იმდენი წელს ამას უკვე მოგროვდა ონლაინ წადია 2000 SMS-ი მარტო მაგაზე. მე დემონსტრაცია გავაკეთო, რამ ძიმე და ტრავმატიული ოპერაციები კეთდება ამ დროს რა. იცით რა, ის გირებით ვარჯიშებიც იქნება აჩვენოთ. არა, აჩვენეთ რა სიწოვს, იმიტომ რომ ჩვენ გვწერენ რადიო მსმენელები, რომ აი ინტერნეტში რაღაც საიტებზე რომ შედიხარ იქ ხტება სუმუშმივათ ეს რეკლამა, რომ დაიგრძელეთ ასო, დაიგრძელეთ. საერთოდ ესეთი რაღაცები, ესეთი მკურნალობა მხოლოდ კლინიკის პირობებში შეიძლება. კლინიკის პირობებში, საქართველოში ეს გამორიცხულია. ოპერაცია კი ბატონო, შესაძლებელია საქართველოშიც გაკეთდეს, თუ ვინმე ქირურგი, უროლოგი ამას ხელს მოკიდებს, ეხლა ვიშეუშლის ხელს, ხო? ადამიანს თუ უნდა რომ დაიგძელოს, ესე იგი, ნუ ცხრა უღელი ხარკამეთში ვერ გააჩერებს, დაიგძელებს ხო? ხო, მაგრამ თქვენ არ დაგავიწყდეთ იმის თქმას, ბატონოზურაფ, რამდენით დაგრძელდება? 1 სანტიმეტრით, მაქსიმუმ. ხო, აი უშველის 1 სანტიმეტრი, როდესაც ადამიანს აკრვა და უნდა რომ ქონდეს 18. არა, არა, 14 აქვს და პატარაო იძახის, ესე იგი 34 უნდა, არ გამოვა რა, 14 გაიკეთებს ოპერაციას, გახდება 15 და გინ 14 ქონია, გინ 15, რა მნიშვნელობა აქვს ამიხსენიეთი რა? მე რატო მეკითხები? არა, ისე რა, უბრალოდ, ნუ მაგა ტვინშიც ცოტა ჩავიხედო თანდა. ცოტა მინდა რომ ჩავიხედო ამ ადამიანის ტვინში, ვინც მწერს SMS. დაფნა სექსი გევაცება? ბატონოზურობ, ჯერ მოდი თქვენ. მეორე კითხვა ჩემი მისამართითაც იყო. იმას წავიკითხავ კი. ეხა იცით რა, ეხა სულ ფიქრობ, ეხა უპასუხო მევასება ბოზიაო იტყვის. არ მევასება ფრიგიდულიაო და ამ გადაცემის წაყვანის უფლება არ აქვს იტყვის და მოხსნათ გადაცემა. მოხსნათ გადაცემა და საერთოდ აი ამის ავტორი მაინტერესებს რა ვინ არის აი ტვინში რა უდევს რა ჩვენი რადიო მსმენელია კი რიგითი ერთ-ერთი რომელსაც ყველაფერი და პატივსაცემი პატივსაცემი რა თქმა უნდა მაინტერესებს რა და მეც ხო შემეკითხენ რაღაცა ხო აი ხო ეხა ექიმებს სექსი აქვს თქვენ წარმოიდგინე აქვს აი რამდენად ხშირად ვერ გეტყვით რა რამდენად ხშირად ვიტყვი ექიმის პროფესია იმედად ბძიმია აბსოლუტურად ყველა სპეციალობის მარტო ქირურგი არ ამას ყველაში რა ყველა ექიმის იმდენად დიდ სტრესებთან არის დაკავშირებული რომ ნუ ალბათ ესე იგი სიხშირეზე მოქმედებს ეს მაგრამ ნამდვილად აქვს დამერწმუნეთ რა ვაიმე აქვს კი არა და ბატონოზურობ ყველა თუ კი რამის ფილმი არსებობს ექიმებზე და სერიალი გარყვნილზე გარყვნილი ხალხი არიან მსახიობები და ექიმები რა არა არა პირდაპირ კაბინეტებში გაქვთ სექსი გვიცით ჩვენ ყველაფერი თქვენზე ექიმებზე რა ლამის არის ჭრიან აგერ პაციენტს ოპერაციას აკეთებენ და იქვე აქვთ სექსი რა რა საინტერესო მოხსენება მოიხსენო ესე იგი შარშან თქვენ გახსოვთ მე ვიყავი ჩეხეთში ვიყავი ჩესკი კრუმლოვში ჩატარდა შესანიშნავი საერთაშორისო კონფერენცია და იქ მოვისმინე ერთ-ერთი ჩეხი სექსოლოგის შესანიშნავი ასე ვთქვათ პრეზენტაცია რა საკითხზე იყო იცით შესავლილი ჰქონდა სამედიცინო პერსონალის ექიმების, ქალებისა და მამაკაცების დამოკიდებულება პაციენტებისადმი. აჰა. რამდენად ესე იგი რამ ხშირად ხო აღიქვამენ და რამდენად ხშირად უჩნდებათ ესე იგი სექსუალური ლტოლვა თავისი პაციენტის მიმართ და რა აღმოჩნდა, იცით? არა. ქალ ექიმებს თითქმის არასოდეს, მამაკაც ექიმებს ძალიან ხშირად. მიკვირდება და მამოლოგი რომ ყოფილიყო ასექსუალური არსება. კაცი, ესე იგი დღესდღე მთელი დღის განმავლობაში ქალების ძუძუებს ესე იგი იმას შეკრებს. კაცი, ეგრევე გამოცხადებ გარყვნილებათ, ხო იცი? არ არის ესე, მაგრამ ნუ შეისწავლა იმ ჩეხმა ექიმმა სექსუალურმა, აი ესეთი სურათი, ეს სოციოლოგიური გამოკითხვა ჩაატარა რა. ქალები თითქმის არასოდეს, ესე ქალ ექიმს პაციენტი მამაკაცის მიმართ ნუ შეიძლება სიმპათიურიც იყოს, ხო?
Maraton, ra, nakalebat, ra, nakaleb. Nu procenti, da, ძალიან დიდი სხვაობა პროცენტის, ra. Ai ისეთი, ესე იგი, აქტუალური ვიყავი ამ პრეზენტაციით, ra, da. Ი აპლოდისმენტების ბევრი უკრეს იმ კაცს. ხნიერი კაცი კითხულობდა, ეტყობოდა, სერიოზული კაცი იყო, ra, da. Мамакацებს ძალიან შეიძლება. Მე გამახსენდა ჩემი პრაქტიკიდანაც, ra. განსაკუთრებით ქალაქ მოსკოვში რომ მუშაობდი, შორეულ გასული საუკუნის 80-იან წლებში, რამდენიმე ისტორია იყო, პაციენტი მოიყვანა ცოლად ეკიმმა. Да. Ратомац არა. Ხო. Და ერთი შემთხვევა იყო, ერთი ორი შემთხვევა, როცა პაციენტის ესეი. Ну, ესეთი რაღაცები ხდება რა. Ბატონო ზურა, ვინც გეკითხებოდა 100-ს დაგრძელებაზე, იმ ადამიანს თქვენი ნომერი უნდა მივწერო. Ара, მე ვერ დავეხმარები მაგსაკითხში ნამდვილად, იმიტომ რომ მე ქირურგი არა ვარ, გენაცვალე რა. შემახსენე თქვენი ტელეფონის ბოლო ციფრები, ბოლო ორი სუმა 87. Ara var, ra kirurgi, meriti davekhmarebi ekhla mas. Aso zoma unda ro gitkhrat, chumat qurshi. Mitkhras kargi kho darekos. Me ver davekhmare, me kirurgi ara, urologebs unda mimartos gentsole, bevri qops chven kvalifitsirebuli urologi. Ai tskhoteshoris, ai aman ara da meore radiomsmenula mogtsera 13 makho da kargia o. Nu, tu chavtulit imas rom 10-11 ukve norma, nu 13 kho normaze meti ara. Mhm. Argia. Ესე იგი ჩვენ ორი საგვაქვს დღეს ფოკუსი გაკეთებული, ერთი არის ვიაგრა და მეორე არის ასო. Rado აქვს ზანგებს დიდი ასო თეთრკანიანებთან შედარებით. Ну, ნამდვილად არ ვიცნობ მე მაგ ნაშრომებს, რომელიც აი მაგ სიგრძეს, ასე ვთქვათ, რასობრივ კონტექსტში განიხილავს. როგორ და სიმყარესაც განიხილავს მე მაგ წაკითხული გუგლში. მე არა მაგ წაკითხული. რას ლაპარაკობ და მე აღმოჩნდა რომ ეს არის სრული ტყუილი. Ანუ მე და თქვენ როგორც ვაკეთებდით ხოლმე ადრე ხო გახსოვთ მითები და სინამდვილე. მითი არის რომ ესე იგი შავკანიანებს აქვთ უფრო გრძელი და უფრო მდგრადი და აღმოჩნდა რომ ეს არის სიცრუე. Უფრო რა არის, იცით, უფრო სავალალო სტატისტიკა არის, ეპიდემიოლოგიური მართლა სარწმუნო რაც არის და გაკეთებულია უამრავ ათეულათასები და ასეულათასულ პაციენტზე, აი სავალალო ის არის, რომ მაგალითად აფროამერიკელებში არის ძალიან მაღალი პროსტატის კიბოს სიხშირე. სტატისტიკურად სარწმუნოდ მეტი ვიდრე თეთრკანიან მამაკაცებში აფროამერიკელებში. აი ეს სარწმუნოა. რითი არის ეს განპირობებული? ძალიან ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ აი რო ავიღოთ სხვა ჰორმონალ იგივე ტესტოსტერონის დონე ნამდვილად არ აქვს მეტი, იგივეა რა, ერთნაირი ნორმებია. ძალიან რთული სათქმელია ეს ყველაფერი, ესე იგი. Ну, ეტყობა გენეტიკურად რაღაცნაირად დეტერმინირებულია. ბატონო ზურაბ, არა, ეს კითხვა უნდა წავიკითხო აუცილებლად, როგორ გამოვტოვო ქალმა რომ ვიაგრა დალიოს, დაორსულების შანსი გაიზრდება? სისულელე ეს ბუდიში, რა თქმა უნდა, რადიომსმენელთან, მაგრამ ეს არის სრული აბსურდი, სრული სისულელე. რამდენჯერ შეიძლება ვთქვა, სილდენაფილ ციტრატი, ანუ ის მოქმედი საწყის, რომელსაც შეიცავს პრეპარატი ვიაგრა და კიდე სხვა ბევრი სხვა. არანაირი ზემოქმედება მას არ აქვს ქალის არც რეპროდუქციულ სისტემაზე და არც სქესობრივ, ასე ვთქვათ, სექსუალურ ფუნქციაზე. რაშვაში აუსულობა, კარგით რამოთ. ახალ შეუღლებულ წყვილს შორის სექსუალური აქტის დროს რა უნდა გააკეთოს მამაკაცმა, თუ საშოში ასოს სიმსხვილის გამო ასო არ შედის? ვაიმე, მე ვშიშობ, რომ აქ სიმსხვილეში არ არის საქმე, აქ უფრო დიდი ალბათობა არის, რომ არის ვაგინიზმი, ჩემთვის კარგად ცნობილი, და შევახსენებ იმ რადიომსმენელს, რომ 4 პაციენტი მყავდა დღეს ვაგინიზმით მხოლოდ. ბატონო ზურაბ, ალბათ ეს არის რა. როდესაც ასო ვერ შედის საშოში არა, ყოველთვის უნდა იფიქროს ექიმმა ვაგინიზმის არსებობაზე. მით უმეტეს, როცა არის, ასე ვთქვათ, ნუ დებიუტი სექსში რა, გოგონას. ბატონო ზურაბ, ვარ თეთრკანიანი ვაჟი. თეთრკანიანი და შავგრემანი გოგოები არ მომწონს. არც ძალიან შავკანიანები, ძალიან მომწონს და პარტნიორებსაც პოულობ მულატებს. ეს ფსიქოლოგიურია თუ სექსოლოგიური და დარღვევა არის თუ არა? ეხლა მე შიშობ, რომ შეიმეულე მისმენს, მაგრამ მაინც ვიტყვი ახლა რა, იმიტომ რომ ასაკიც არ არის ახლა ესეთი ჩემი, რომ აი და მაინც დიდი ცუღლუტობა დავიწყო, მაგრამ აი ჩვენი რადიომსმენელები თვით მულატი ქალები მეც საოცრად მომწონს. მაგრამ ნახეთ ეს რას ამბობს? არც თეთრკანიანი მომწონსო, არც შავკანიანი მომწონსო, მომწონს მაინდამაინც ეს. მე ყველაკანიანი მომწონს, ყველაკანიანი მომწონს, მაგრამ მულატები განსაკუთრებით მიზიდა. ძალიან ლამაზები არიან რა.
Ma Beyoncé avigut ra. Magari kheli. Holy Berry avigut ra. Romeli mamakatsi gauzlebs ekhla ets ro shemokhedavs. Geishas dghiurebshi ro agaxsot, bich ro shemokheda velosipedis da tribunalis ro sheitana, vitrinar sheitana es satsodaba. Eti ro gamokhedos Holy Berry, kho kho gakvavda gatsi adgilze. Zalyan lamazebia. Utseb gadagitant ekhla sva temaze. Ასე რომ ეს ნორმალურია მულატები რომ მოსწონს, მეც მომწონს. ხო, კარგია რომ გავეცით პასუხი. ეს კი მაინტერესებს რა ადამიანი გწერს, ლორწოვანი, უფერო, უსუნო, გამონადენი, რატო აქვს გოგონებს, უბრალოდ ქალიშვილებს. შეიძლება ეს რაიმე აგზნებასთან იყოს დაკავშირებული. პირდაპირ აგზნებასთან, ნამდვილად ეს არის ლუბრიკაცია, ეს არის აგზნების ერთ-ერთი ძირითადი ელემენტი. არის კიდე სხვა ელემენტების გახშირებული სუნთქვა, ძუძისთავების გამაგრება, ეგრეთ წოდებული ბატისკანი და ასე შემდეგ რა და ლუბრიკაცია, ანუ აი ამ ლორწოვანი ასე ვთქვათ სითხის საშოს ლორწოვანის უჯრედების მიერ გამოყოფა, ეს არის ფიზიოლოგიური და ხა რისთვის არის ხო ხდება ახლა რადიოსმენელის და ყველა რადიოსმენელის მიხვდება ხო 102 ადვილად შევიდე საშოში აწარმოოს ფრიქციები ანუ ასე ვთქვათ მოძრაობები იმისათვის რომ სქესობრივი აქტი ჩატარდეს სასიამოვნოდ ქალისთვის და მამაკაცის თუ ლუბრიკაცია ნაკლებია აი გარი პრობლემა, თორემ თუ არის პრობლემა, სხვათა შორის როცა ძალიან ბევრია, ისიც პრობლემაა. რატო? არ მოსწონთ მამაკაცებს. ჰიპერლუბრიკაცია ქვია მაგას. ესეც ითვლება პათოლოგიურ მდგომარეობად რა და ნუ გარკვეულ დისკომფორტს ქალსაც უქმნის რა. მაგალითად არის დისპარეუნიის ესეთი ფორმები, რომლებსაც არის ტიპიური ლუბრიკაციის მომატება. Ну, შეიძლება რა მკურნალობა ყველაფერი ამისი. საკმაოდ ეფექტურადაც ხოჩობს. კიდევ ასეთ კითხვა, ქალს როგორც მამაკაც ასევე აქვს მოთხოვნილებაო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და რითი იზომება კაცისა და ქალის მოთხოვნილების შკალა, რამე? კაცს როგორც უნდა ისე, აი როგორ შკალა არ არსებობს, უბრალოდ არსებობს, ესე იგი, ჩემმა მასწავლებელმა, გენიალურმა სექსოლოგმა, აც გარდაცვლილმა გიორგი ვასილიშენკომ შემოიღო, ესე იგი, ქალისა და მამაკაცის სქესობრივი კონსტიტუციის მცნება. და გააკეთა სხვათა შორის პარამეტრები, ციფრობრივი პარამეტრები შეიძლება ჩვენ ავსახოთ, რამდენად ასე ვთქვათ ტემპერამენტიანია ქალი, ანუ რამდენად ძლიერია მისი სქესობრივი კონსტიტუცია და რამდენად ტემპერამენტიანია მამაკაცი და რამდენად ძლიერია მისი სქესობრივი კონსტიტუცია და ნუ მე მგონი ეს ელემენტარულია, როგორც ელემენტარულია ვატსონ არა, ძალიან ელემენტარულია ის, რომ თუ ეს კონსტიტუციები ერთმანეთს არ ემთხვევა, ეს იწვევს რას? დისარმონიას. როცა ემთხვევა, კარგია. ვარ გოგო, მაქვს საკვერცხეზე კისტა. სექსი თუ შეიძლება? როგორ შეიძლება? შეიძლება, არაფერი პრობლემა არ არის, მაგრამ საკვერცხის კისტას უნდა მიხედვა რა. და ამისთვის არსებობს კვალიფიცირებული გინეკოლოგები, რომელსაც შეუძლიათ ქირურგიული ოპერაციის გაკეთება. თუ საოპერაციო. სექსის დროს გადაბმა რისი ბრალია? გაეჭედათ? ას ნიშნავს გადაბმა? Ну, ხო არის ესეთი ერთ-ერთი მითია მე მგონი, ხო? ალბათ. რომ მამაკაცის და ქალის სექსის დროს, თქვათ, ვიღაცამ შემოუსტრო, ან საყვარელი და ცოლი შემოდის ქმარი და სტრესის მომენტში მამაკაცი და ქალი ვეღარ შორდებიან ერთმანეთს. სრულიად აბსურდი რა, არაფერი მსგავსი არ ხდება. რა ვიცი, ფილმებში მეც მინახავს. არა, ფილმებში ახლა ბევრი რაღაცა არის. ეხა რომელ ფილმებშიო მომწერენ? ესაგები. არაფერი მსგავსი არ ხდება, არც უნდა მოხდეს და მე ვროთ ნუ გეშინიათ ვიფასო რადიონსთან, ეგეთი არ მოგივათ რა. თამამად აწარმოეთ სექსი. ეგეთი გადაბმა არ მოხდება. ხო, აი ნახეთ რა საინტერესო კითხვა. ვარ ქალი, ჩემ ქმარს ღამით მხოლოდ ერთხელ აკმაყოფილებს სექსი. მე კი მეტჯერ მინდა. ვიყიდე ვიაგრა რა და რო არიცო და ისე გაურიე ყავაში. იმ ღამით გათენებამდე ქონდა სექსი. რას მეტყვით თქვენ? არ ვიცი სწორად მოვიქეცი თუ არა. არასწორად მოიქეცით, ჯერფას რადიოსმენელო, ალბატონო. ეს ხი რა არის იცით? მე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა რა. Ну, ალბათ ახალგაზრდა, ალბატონი ეს კარგია, ყველაფერი სექსი რო უნდა, მაგრამ საერთოდ ღამეში ერთი სექსი ისედაც ბევრია რა. და იცით რა, ადამიანის სქესობრივი შესაძლებლობები, სექსუალური შესაძლებლობები ამოუწურავი არ არის. ამიტომ გაუფრთხილეთ ცოტა თქვენ ქმარს. მე მგონი, ესე იგი, მე მიმართავ იმ რადიოსმენელს. თქვენ უნდა იყოს დაინტერესებული, რომ ამ თქვენ ქმარს მეტი ხანი ეყოს ეს, ასე ვთქვათ, მშვენიერი თვისება, რომ ყოველდღე ქონდეს სექსი. და რამდენჯერ მე კატეგორიულად ვარ წინააღმდეგი მაგის. უბრალოდ ეს
მამაკაცის ორგანიზმისთვის მავნეა. ვერ გაუძლებს. Და როგ წერენ ხოლმე რომ აქვს 5 ჯერ სექსი ღამით და ვარ ესეთი ძლიერი და ეს ტყუილია? ის როგორ გაგა? ცნობილი რუსი მხატვრის ნახატი რო არის ესეთი მონადირეებზე და ამოდენა მოკალი და ამოდენა ესაო. Და ახლობებით ეგ არის რა. ერთხელ სუფრაზე ლაპარაკობდა ერთი კაცი, რომელსაც ჰქონდა საოცრად დიდი ღიპი. ხო და მეო, ჩემზე ჯამთელი არავინ არ არის და ცხვირამდე ჰქონდა ღიპი რა და მეო, ქალთანო, ხუთჯერად შემიძლია, ექვსჯერად შემიძლიაო და გვერდით იჯდა მისი მეზობელი და ესეთი რაღაცა უთხრა რომ დათო, ხუთჯერ ათი ძახიო და აბა რამდენჯერ 10ჯერ თქვიო რა, შეგამოწმებს ვინმე თუ სიგლეხურად პოცრებულა ძალი 10ჯერად თქვი რა, შეგამოწმებს ვინმე თუ რა. ძალიან მეორე ვიცით ეს იგი მეზობლებმა გავაგრძელებთ ეს იგი რაღაც ისეთი ისულელია რა თქმა უნდა ამ ნოტაზე გავაგრძელებთ აუცილებლად საინფორმაციო გამოშვების შემდეგ ток-шоу უკრესებისთვის აკრძალული ხილი აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად აკრძალული ხილი ბადნო ზურაბ ესე იგი წამოვიდა სანტიმეტრები. წამოვიდა, დიახ. წამოვიდა. 19 მაქსო და სახიფათო ხო არ არის ქალისთვის აგერ გწერენ? Ну, სიფთხილეს თავი არ სკივა ნამდვილად რა. 19 ცოტა ნამეტანია. ნამდვილად ესეა. ხო, აგერ კიდევ მოგწერა რადიო მსმენელმა ერთი წუთით 13 ნორმალურია, ეს წავიკითხეთ. მაგარი გადაცემა გაქვთ ნეტა ტელევიზიასაც გადიოდეს. ესე იგი ვიზუალური მასალა აკლია. ვიზუალი გჭირდება, ჩვენ ვიზუალი გჭირდება რა. აბაცი დაგდეგია. ხო და აგერ გწერს რადიო მსმენელი 20 სანტიმეტრი მაქვს ერთმა გოგომ ქვეყანა შემიყარო და ყველა გოგო დამდევს იმის ნაცვლად რომ მე შევაბა მოსვენებას აღარ მაძლევენ რა. ძალიან კარგები ხართ თქვენ რო იცინით მეც ვიცინიო ძალიან კარგი. და ერთად ვიცინოთ აბა. თერმა და ამაიტიროს. ბადნო ზურაბ, თქვენ როგორ გონიათო? საქართველოსში ფულით უფრო მეტ გოგონას აქვს სექსი თუ უბრალოდ სექსი რო უნდოდეს და სიამოვნებისთვის რომ აკეთებდეს ამასო? ძალიან მაინტერესებს პირადად თქვენი აზრი. Ну რა არის იცით ახლა პირადად ჩემი აზრი მე საერთ არ მიყვარს ჰაერზე ლაპარაკი რა. რო იყოს რაღაცა კვლევა რა ამ კვლევაზე დაკნობით გავახმაურებდი მაგას. ეგეთი კვლევა მე არ გამიგონია, მაგრამ ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ სამწუხაროდ ფულზე სექსი, რასაც ქვია, ეს არის პროსტიტუცია. პროსტიტუციის მასშტაბი საქართველოში სამწუხაროდ შთამბეჭდავია. და პროსტიტუციით არიან დაკავებული არა მარტო ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, საკმაოდ ბევრი სხვა ქვეყნიდან ჩამოსულიც არის. ეს არის დაკავშირებული ისეთ მძიმე, ასე ვთქვათ, კრიმინალთან, მძიმე სახის კრიმინალთან, როგორც არის ტრაფიკინგი. სხვა შორის არ შეიძლება არ შევეხო ახლა ამ ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელმოწერას, რომელიც ერთ-ერთი სიკეთე, რასაც მოიტანს ის, არის საქართველოში საიმიგრაციო პოლიტიკის გამკაცრება ცოტა რა. ესე იგი, საქართველო არ გახდება, ასე ვთქვათ, ესე აკეთიკით სასიარულო ქვეყანა და ასეთ საეჭო რეპუტაციის ხალხიც ალბათ უფრო გაჭირვებით შემოვა ჩვენ ქვეყანაში. რაც შეეხება ისე სექსი ვისაც უნდა, არა, ეს სხვა რაღაცა არის. პროსტიტუცია ერთია და ისე სექსი ვისაცაა ყველას, რა ვიცი, ღმერთმა ყველას გაუბარჯოს. კარგია რომ სექსი აქვს ახალგაზრდა ადამიანს, უნდა ქონდეს ხშირი სექსი. ბადნო ზურაბ, მართლა გეუბნებით და არ ვამეტებ, მე და ჩემი მეგობარი საქმრო ერთად იშვიათად ვართ 5 ან 7 თვეში ერთხელ, ერთი ღამე მხოლოდ და ამ ღამეს 8-9 ჯერ გვაქვს სექსიო. Ну, აბა ახლა 7 თვე რო იკავებ, შილო თავს, აბა რა მეტი რაღაცაა ახლა, მაგ დროს უნდა მოიკლა თავი, მაგრამ საერთოდ უკეთესი არის რომ მაგალითად ერთხელ იცხოვროთ და ხშირად რა და ამიტომ გისურვებთ ერთად ყოფნას, ალბათ სამხედრო მომსამსახურია თუ რაღაცა მოშოთ. ხო კიდე არის ესეთი კითხვა. 7 თვარულში არ გინახია შეყვარებულებს ერთმანეთი, ხო? რა თქმა უნდა. ვთქვათ 7 ჯერ და მეჯერ შეუძლია მამაკაც ერთ ღამეში და ქალს შეუძლია რომ გაუძლოსო? იცით რა, ქალსაც უჭირს ხოლმე ხშირად, იცით? Ну, ჯერ ერთი აბსოლუტურად ყველა, ასე ვთქვათ, სქესობრივი აქტი ამთავრდება ორგაზმით. არის მათქო რა თქმა უნდა ქალები რომელსაც აქვთ ესე იგი ორგაზმის მიღწევის უფრო გაადვილებული უნარი, მაგრამ ტიპიურად არა, ატიპიურად ხშირად სხვანაირად ხდება ხოლმე. ამიტომ ქალისთვისაც პრობლემაა ეს ექსცესი რა.
ესე იგი ერთზე მეტი სექსი ქალისთვისაც პრობლემაა. ამიტომ ჩემი რეკომენდაცია, ხო ჩემი აზრი გაინტერესებს ძირფასო მსმენელებო როგორც ექსპერტის, როგორც ექიმის, ხო პრაქტიკოსის, მეცნიერის. ჩემი აზრი ესეთია და ნუ უფროსი ადამიანის, აი როგორც мама შვილებსა ესე გიჩვენოთ რა. ჯობია ესე იგი ერთხელ და ხშირად. ვიდრე რამდენჯერმე რა. და უხარისხოთ. ერთხელ და ხარისხიანად. ხო, ერთხელ და კარგად რა და ხშირად კი ბატონო, იყოს ყოველდღე თუ გინდათ, იყოს დღე გამოშვებით, იყოს პირაში ორჯერ. როგორც ესე ვთქვათ, რისკენაც გული მიგიწევთ იმისკენ. აი ესე ჯობია რა. კუნილინგუსის ხშირი კეთება რამე დარღვევად ან გადახრათ ხომარ ითვლება. აბსოლუტურად არანაირად. თუ ორივე პარტნიორისთვის ეს მისაღებია და მოსწონთ, შვენიერი კარგია. აი ორი კითხვა უნდა გავაერთიანო. აგერ გვწერს ხოთ შორს ერთი და იგივე ადამიანის. გამიგია ქალს მსხვილი ასო უფრო სიამოვნებს და ეს მართალია თუ არა და ამავე ადამიანის შემოთავაზება არის. თავად ქალებს ხომარ ვკითხოთ ასოს სიდიდესთან ეტა რა სიტყვა დიდი ასო სიამოვნებთ თუ პატარა? იცით რა, თავად ქალებს არ გამოვა ესა, იმიტომ რომ აქ უნდა ჩატარდეს მაშინ კვლევა უნდა და სერიოზული მასალა უნდა იყოს უკვე ასეულობით, ათასეულობით გამოკითხული ქალი. უბრალოდ რაც არსებობს მასალა იმაზე დაყრდნობით, აი სკელი ასო, აი სკელი ზუსტად აი ასო. აი ესეთი დამოკიდებულება, აი პირდაპირი კორელაცია, ესე იგი კმაყოფილებისა და ორგაზმის მიღწევის, ასე ვთქვათ, უფრო ადვილი პირობებისთან მიმართებაში, ნამდვილად არ არის რა, ეგრე არ არის რა. ყველაფერი ინდივიდუალურია, სექსი ძალიან ინდივიდუალურია, იცით? ძალიან ინდივიდუალურია და ამავე დროს არის ძალიან შემოქმედებითი რა და არ არის ეს დამოკიდებული არც სიგძეზე და არც სისქეზე. დამოკიდებული არის სიყვარულზე, რამდენად გიყვართ თქვენი პარტნიორი, რამდენად მზათახად გააფართოთ მისაღებობის დიაპაზონი, მიანიჭოთ სიამოვნება თქვენ პარტნიორს და მას თქვენ და არანაირი სიგძე და სიგანი არ ჭირდებათ მაგაში დამერწმუნეთ რა. ვარ 24 წლის ქალთან ცხოვრების დროს ძალიან მიჭირს მეორეც დანთხევა. ხშირად მემართება ესა, თუ ვერ დავანთხე, გული მიჩქარდება, ცუდად ხვდები. ერთიანად ვკანკალებს, სანამ არ დავანთხევ. მაინტერესებს ექიმს მივმართოთ თუ არაო? იცით რა, ექიმს ალბათ უნდა მიმართოთ იმ თვალსაზრისით, რომ ექიმმა შეარჩიოს ოპტიმალური რითმი თქვენი სქესობრივი ცხოვრებისა, იცით? ეს დამოკიდებულია ადამიანის სქესობრივ კონსტიტუციაზე რა. შეიძლება კონსტიტუცია დაუშვათ არ არის ძლიერი რა. იცით რა, მოდი ხშირად ვადარებ კალათბურთს რა. კალათბურთს ხო ყველა თამაშობს რა. კალათბურთს თამაშობს მაგალითად გიორგი ცინცაძე, რომელიც ნუ ჩემი სიმაღლისაა, ვთქვა ესე რა. კალათბურთისთვის ეს დაბალა ტიტულება. ნუ 190-მდე რა, ეს არის გიორგი ცინცაძე, ცოტა მეტია. მაგრამ არის ესა რა ქვია, ფაჩულია რა, 230, ხო? 225. ყველა ხო ერთი სიმაღლის არ არის. ყველა ხო არა კონსტიტუციურად, ესე იგი მინიჭებული ესეთი შესაძლებლობები, რომ დაუშვათ მისი რეალიზაცია მოახერხოს. და ამიტომ აი სასურველი არ ეს ექიმმა გააკეთოს და დაეხმაროს პაციენტს რა. მაინდამაინც სექსუალურ დისფუნქციამდე და ავადმყოფობამდე ნუ მივიყვანთ საქმეს რა. მოდი პროფილაქტიკაც გავაკეთოთ რა. ბევრად უკეთესია. და ალბათ ამ გადაცემის იაფი, პროფილაქტიკა უფასოა. იორღა. პროფილაქტიკის დროს წამლის დანიშვნა საჭირო არ არის დაფნა. ხოლო ექიმის კონსულტაციაში დაეხარჯება ფული პაციენტს. ჩვენ ძალიან ცოტა დრო გადაგვჭა და ერთი კითხვა უნდა წავიკითხო უცილებლად და მე ერთიც მილოცვა. მოგესალმებით, ვარ 21 წლის ბიჭი და მაინტერესებს ქლამიდიოზე ან მაგდაგვარი ინფექციურ დაავადებები უნაყოფობას თუ იწვევსო? იცით რა, თუ მამაკაცზეა ლაპარაკი, მამაკაცში ნაკლებად, თუმცა სპერმის ხარისხს აქვეითებს. აი ქალებში უფრო მეტ რისკებთან არის დაკავშირებული, მათ შორის ქლამიდიოზი. მაგალითად არის ესეთი მონაცემი რა, აი მარტო ქლამიდიოსთან დაკავშირებით რა, ამერიკის შეერთებული შტატების ჯანდაცვა დედისა და ბავშვის, ასე ვთქვათ, მედიცინის მიმართულებით $1 მილიარდს ხარჯავს წელიწადში. აი ამ ინფექციებით გამოწვეული პრობლემების თავიდან ასაცილებლად. დედებში, დედათა და ბავშვთა, ასე ვთქვათ, მედიცინაში. ძალიან მოდებულია. ესე იგი, ეს მესიჯი უნდა წავიკითხო აუცილებლად. სტილი დაცულია. მაინტერესებს ეს მესიჯი თუ გამოვაგზავნი რადიო ეთერში ლანა. ეს მესიჯი შენ თუ გამოაგზავნე და თუ კი არა და მოვიდა და აგერ ვკითხულობ გენეცოლა. 9 1 7 7 8 არის ჩვენი ტელეფონი, SMS ნომერი და შემდეგ გადაცემაშიც უკვე შეგიძლიათ რახან უკვე დარწმუნდით, რომ ეს მესიჯი მოვიდა ლანა, შეგიძლიათ უკვე შემდგომ გადაცემაში კითხვაც დასვათ. ბატონო ზურაბ, ჩვენი მხრიდან ჩვენ დაუპირდით ერთ ჩვენს მსმენელს, რომელიც მუდმივ მსმენელს.
მუდმივ მსმენელს, რომელიც ესე იგი ამ გადაცემის ეთერში გასვლიდან, პირველი გადაცემიდან და დღემდე სულ გვისმენს, ეს არის ლევანი, ხო და აი ლევანის მეგობარ გოგონას მაცაცოს უნდა მივულოცოთ დაბადების დღე. ვალავს დაბადების დღე მაცაცოს და პირადად მეცულოცავ, დაფნაცულოცავ. მეცულოცავ. ჩვენი რადიო გაუფრთხილდით ერთმანეთს. ნამდვილად, ნამდვილად. და შექმენით ერთი კიდევ კარგი ლამაზი ქართული. იმეგობრეთ, იმეგობრეთ და იყავით და დანარჩენ ცხოვრება გამოაჩენს. მე რა საოცარი გადაცემა გამოგვივიდა, ყველა SMS-ი წავიკითხეთ. Ну, ეს არ არის კითხვა, ერთი აქტის მერე სულ არ მინდა კი არა და თავ შემითავეც მძულს ვაგერ გწერს ადამიანი. ხო და ამაზე მაინც არ მინდა, ამ ნოტაზე არ მინდა დავასრულო ეს გადაცემა. Ну, გძულთ თქვენი თავი, იყავით კარგად, გიყვარდეთ ერთმანეთი, გამრავლდეთ, იხარეთ იბედნიერეთ, იმედია დღეს 1 ივლისია და გაზაფხულიც, ესა ზაფხული, ხო, გაზაფხულის ამინდებია. ზაფხული როგორც იქნა ჩვენს შემოგვიკაკუნებს და დაათბება და სითბოში ესე იგი უფრო კარგად გრძნობთ ხოლმე თავს გოგონებიც გაშიშვლდებიან, რაღაც სიფრიფანა ტანისამოს ჩაიცვამენ, ბიჭებიც უფრო დაინტერესებიან ამ ყველაფრით, ფეხბურთის ჩემპიონატიც აგერერ და მოკლედ ყველაფერი კარგად იქნება. გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე. Да Аргентинის ფანებს ულოცავ Аргентинის ამასობაში. საწოდავ გამარჯვებას, კიდევ კარგი პენლებით რომ მოეგო Аргентинას ნამდვილად დარდისაგან, არ ვიცი. Კიდევ კარგი რომ გაიტანეს. შვეიცარიასთან სირცხვილი. გაიტანეს თამაში რა, მესის არ გაუტანია ვიღაცამ სხვა მაგარი. კარგად ძანდებოდეთ. ულოცავ, ულოცავ. კარგად ძანდებოდეთ ზვირფას რადიო მსმენელებო. ток-шоу უფროსებისთვის. აგრძელული ხილი. აგრძელული ხილი. დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აგრძელული ხილი.